სადაც მოვედი. უმცროსი ჯუნიორა კალათოზე. ეჭეც. არა ჯუნიორა. აი ახლა ასეთი დამწრე საზოგადოება. აბა ნახოთ, ჯორიკას იმპროვიზაციული კვერცხი უმორი იზავს რამეს. მე მგონია რომ ვერ იზავს, მაგრამ ეცდება. გული და სულით ვეცდები რომ კვერცხობები ვაკეთო. ცენზურა გვაქვს? აი გაგახარებთ ღმერთი. გაგახარებთ ღმერთი, ე კარგია. უცხონდეს ჰარმონი ვერ შეიძლება. არა, არა, გავითვალისწინებდი ბატონო. ამაში მო. გააკეთ. ყველაზე კარგად ვინ იღატაო? ალბათ. აქ არა, ამის კონტექსტში. ძალიან კაი იყო. ხოჩა თანდარაშვილი. აჰა. იმიტომ რომ ეგ ცოცხალი შოუს იმ ცოცხალი შოუს პროექტში იქაც ძალიან მაგარი იყო და აქაც ძალიან კაი იყო. სიგო თან ბებერიკო კომედიანტი. ხო, თან ეჩნე ვიყავით მაგაცემში და აი ჩაწერის დროსაც ძალიან ისე ვიდიოდა ხუმრობები რა. ახლა 4 რო ვარ თქვა ცოტა პაუზას. ეხლა რამდენი ვარ? 4. 4 ვარ. ჩვენ სამი და სტუმარი შეენდა. აი რაია. პროდუქცია გვაქვს ქეშიო, ნუში და პეკა. ამას აგასინჯებ ძალიან გემრიელია. ხო, ისე სნეკია. Helsi snake, you said snake, you was about Helsi snake. Thousands of tears later. Damn, sportchit da ძალიან რთულია ხო ეს ჟანრი ურთულესია. რა გამოვიდა უკვე ნახეთ თქვენ ალბათ, მეც ცოტა მისტიურ შუქს მივცემ კინოშნიკურს. რა გამოვიდა თქვენ უკვე ალბათ ნახეთ და შეაფასეთ, მაგრამ გეტყვით რომ პროცესი ვენაებისა მიდის დიდია, რთული პროცესია და მართლა იწურები გონია რომ გამოცდაზე ხარ. ასე რომ ბიჭებს რესპექტი. გახსოვთ რომ ამბობდი ძინა ბლოგში ღია კარის კონტენტში უნდა მოვიდეს ნუმრად. თქო ეგრე აგიხდეთ ყველაფერი. მოვედი სტურად ღია კართან ხო და ლევანასთან ვარ და ლიფში გამომიძახეს. კამერა რომ აქ ჩართული განაიცის. ეგეთი გნიდა ვარ მაგით თოთი. ძმა ჯანუს. რა ვახარო ხო? ბიჭო, ჩემი 60 კვადრატი ჯობია იასნათ, მაგრამ ხედავს სასახლეა. ხედავთ ხო ალბათ ფონად რა ხდება. რა დერს გვაიში შემოვედი. ცოტა იგონია სარკეებიან დარბაში, პირველთა სასახლეში, ისეც ილამაზეა. დეტალურად ამას ნახავთ ღია კარში. ეს დაიდება შენს მერე, შეროდიდებ ამას. უი, უი, კი, კაცო, შენს მერე დაიდება. ესე იგი ნიშნავს, რომ აღწერაში იქნება ლინკი და შეგიძლიათ გადმოხვიდეთ, დაატკბეთ ისე ამონოთ. ცრემლი დაღვაროთ და რა ვიცი, ბედნიერად იცხოვროთ და კონდეთ იმედი რომ თქვენც ესეთი ბაიტი გექნებათ. მეც დავიტოვებ. ან იყიდოთ ვაფშე, ხო? თუ მაგ გაქანების და ხოდის ხართ რამდენიმე მაინც, შეგიძლიათ შეიძინოთ. უბრალოდ დაგიდონათო 550,000. სულ რაღაც. 550,000 არაფერი არა ამ ბინისთვის. ნახე უკვე რას რა სად არის გაჭრილი ძმა 550,000 არაფერი. 15 minutes later. მორჩი კონტენტის გადაღებას, ლევანის კონტენტის გადაღებას და ღია კარის კონტენტის გადაღებას ორი სიტყვით მინდა გითხრათ რომ აი პროსტა ჩართეთ აუცილებლად და ვერანდების მონები თუ ხართ შევნაერად პროსტა შეხედეთ ხო? და ფაქტორი რომელიც მე დამაგვიწდა რომ აღმენიშნა, ეხა მინდა აღნიშნო. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის ცენტრია, მიუხედავად იმისა, რომ პატარა სპოილერი, 360 გრადუსიანი პანორამა ვაფშე ქალაქის ხმაური არ გაწუხებს. შეიძლება დღეს რაღაცა არ ვიცი, ჩაძახდა გაშემოვანება. დღეს სიმშვიდის დღე თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ქალაქის ხმაური, ან ჩემთან უფრო შემოდის პლანე ბუდაპეშტში ვიდრე აქ. ასე რომ, რა ვიცი, ეხა გავაგზავნებ ტელეპორტს უკვე პარალელურ სამყაროს კარღია, სანამ მე აქედან გავიქნები კითხო. მანამდე გეტყვით რომ აღწერაში და მოდი ვარ ესე უჭირავს. დოქტორ სტრეინჯს უჭირავს ესე, გახსნა და ეხა უჭირავს. ხო და მოდი ვარ დოქტორ, მოდი ვარ. გარჩეკეთ, გაჩეკეთ. მოდი ვარ. ოხე, სუგა ომის მერე ბიჭო, ამ თანოს და სუგაგიზდებს. დღეს საჩუქრების დღე გაიჩითა, არის ესეთ კომპანია სკულპი, რომელიც ფიგურებს ასხავს, მერე ხელი დგებავს სხვადასხვა რაღაცა პოპკულტურის გმირებს და ვიცოდი რომ საჩუქარს მიპირებდნენ და ეხა მომართვეს და უღერ მესი მადლობა. აი ისე მომეწონა რომ პროსტა ვერ აგიხწერთ, ანუ ვერ აგიხწერთ. ეს არის რიუკი ვინც იცანით, ნუ აი ხელი შეღებილი კონკრეტულად ჩემთვის, უღრმესი მადლობა. აი ისეთი დერსკი დიზაინია, ისეთი დერსკი ხარისხია რომ მეტი არ შეიძლება. მეორე არის ლოგანი, ჩემი ძმა ლოგანი, რომელიც აი ასეთ ძმა კაცივით მეყურებს და მესამე საჩიქარია ბეიბიო და პატარა და ძლიერა კაცი, პატარა და ძლიერა კაცი. მეგობრებო, რა ხარისხზე რო ვისაუბროთ, ისეთი ხარისხია, რომ მეტი არ შეიძლება. ანუ ის პონტი არაა რა, საჩუქარი საჩუქრისთვის და უნდა აქო თუ რაღაცა არ მოსულა ეგეთი რაღაცა. აი მართლა ძალიან მაგარია. მართლა ძალიან დიდი მადლობა.
აუცილებლად იქნება აღწერაში ლინკი, აუცილებლად მილიონი პერსონაჟი ყავთ რა, ანუ აი მილიონი პერსონაჟი ყავთ და გადადით, გაჩეკეთ, მე კიდე გპირდებით, რომ აი ეს ტიპები პოდკასტის სეტში აუცილებლად დაიმკვიდრებენ მარადიულ ადგილს. აუ მაგრად გამისწორდა, ჯიგრები ხარ, სკულპი, აი მუა. Hello guys, how are you? I am very good and I think that you are good too. ეს ჩემი უცხოელი აუდიტორიისათვის. მოკლედ სტიკლაბმა მომიტანაგრევები. Nighthawk-ის ამ ბავში დაბრენდილი ყველაფერი, ახლა ვეცდები. Unboxing-ი გავაკეთო ისე, რომ ჯერ დავდო კამერა და ჩანდეს. თქვენთან ერთად ნახავ არ მინახავს. Kas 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 kas. Kas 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 kas. აუ ჩიკა დაავიწყდათ ხო, მალადეც. ძმებო, მალადეც, ჩიკა დაგავიწყდათ. ანუ ყველაზე მეტად რაც მინდოდა ის დაგავიწყდა. ჩიკა არ არის. შეიძლება არი დავატრაკებ. არა, არ არის. ჩიკა არ არის. ჩიკა არ არის, შეშა არ არის, შეშა არ არის. დავიწყოთ მაუსპადით. მაუსპადი Nighthawk-ის. ხასან დარანდადა. Nighthawk-ის ბადარა საყვარელი მაუსპადი. ხარისხი ულამაზესი. სუნი უგემრიელესი. რა ვიცი, თუ იმეს ყნოს ვაძგინდათ? აჰა. Kas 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 ais rare. Kas kas. O, brelokos shmatsios gatsios. Ai megobrebo breloki Nighthawk-isa. Tkve khar chem batoni. Breloki Nighthawk-is. Shvenieri amaze mevitsi ro gasagebebs davkideb. Tak, sheminakha. O, rogori quti khar she. O la la kasani. Ya. A, sant, o, instruktsia. თუ თქვენ ეწევით სიგარეტს, შეგიძლიათ ეს სანთებელა გამოიყენოთ და მოწიოთ სიგარეტი. თუ არ ეწევით, რა ვიცი, სარი გითხრიათ, აი ეს აღარ მაინტერესებს, კან. ხასა, ხასა, ხასა. აი ესეთი დერსკი სანთებელა, ორი ხარეს Nighthawk-ი აქვს. ეს რა არის? USB რა შუაშია. აა, მე მეგონა ეს არის, თურმე მოიცა. აა ა გადემ, შეხედე, ეს ესე რომ გადასწევ. აი აქანე მიადებს სიგარეტსა და ჩურჩლუნებს. და მაგის დასატენად არის ესე იგი ეს. აა, ძალიან დერსკია, მართლა ძალიან ლამაზია. ძმებო, რესპექტი, მშვენება, რა ვიცი, ჩიქა რო არ დაგვიწყებოდა თუ აფში 5-დან 55 დაგიწერთ, მაგრამ დაგავიწყდა და 5-დან 22 დაგიწერთ. ამიტომაც ჩიქა დაიდოს. და ჰუდი, კას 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 კას. მოდი მამასთან, ხარისხი ვნახოთ, მშვენება, ხარისხი მშვენება. პირველ რიგში. დაკ. ზომა. XL-ს მადლობელი. აი ესეთია Nighthawk-ის ჰუდები. და დესკობა. შენი რაც ესე იგი Nighthawk-ზე ამითი დავბიჟავდები. აი ამითი. ოღონდ იმას ვიზავ, რა ქვია, სახში 700 გრადუსი მაქვს, ჩაუწევ. მოკლედ, მეგობრებო, აი ამ ყველაფრის შეძენა და ასევე ჩიქის შეძენა, ეს პირველი პარტია, კიდე მილიონი რაღაც დაემატება. ამ ყველაფრის შეძენა შეგიძლიათ აღწერაში არის სამი ლინკი: სტიკლაბის ოფიციალური საიტი, სადაც შეხვალთ და შეიძენთ, ინსტაგრამის პეიჯი, სადაც შეხვალთ და შეიძენთ, ფეისბუქის პეიჯი, გამოიცანით, იქაც შეხვალთ და შეიძენთ. ეს არის პირველი ფშყალებში პარტია. ესე იგი ჩემთან კოლაბორაციის და ჩემი მერჩების კიდე ბევრი რაღაცეები დაემატება. Та чика, бля, чика, თქვენ რა გითხარით? The following day. იმდენი ვიზუზუნე, ჩიკა მეთქი მივწერე და უი, დაგვავიწყდა, ჩადება, მოდი შევა და ჩიკაც მოვიდა. ეს არის ჩიკა, რომელიც აწი Nighthawk-ზე და ისა დგურებს ადგილს. Скапа Nighthawk-ოს. Аха. ეს ჩიკაც დაემატა აღსერილობას და ესეთი საყვარელი შავი ყურითა Nighthawk-ის ჩიკაც დამატებულია. ამ ყველაფერს ჩაემატა და წავიდა სახლის მიმართულებით. ამანდა ეხა გიკვირთ, მე სად ჩამოვედი? და მე არ მიკვირს სად ჩამოვედი. ცეკვას ვაპირებ. დაცინოს, არა ვარ ცეკვას ვაპირებ, მეგობრებო. უცებ გეტყვით, სანამ ასპინძელი გამოვა, თეო გამოვა, გეტყვით როგორ გავიშარე რა. გადავწყვიტე, რომ მე ვთქვი, ბებერიძულები გავაცოცხლო, თქო. ბებერიძულები რისი მაქნისია, თქო და after party-ზე ფილმის პრემიერის მერე გძელიენა რომ აქ თეოს უთხარი ციცაკას, რომ ცეკვა ხო არ გაგვეკეთები და მეთქი და მეგონა არასმეტყოდა და კი მითხრა. და მან მივხვდი რომ მედამენძრა, იმიტომ რომ კი მითხრა. მე კიდე ზადნის მიმცემი არა ვარ, შესაბამისად მოვედი და დარა. როგორ ახარ? მეგარი. ლეგენდა.
ხალი ლეგენდა, ხალი ლეგენდა. კარჩა, ერთი რეპეტიცია გავიარეთ, ახლა რა გავიპრანჭოთ. გოდი შემიფასე ჩემი ბებერიძულების პოლაცემები. ანუ რეალ მართლა. უკვე იტყუე, უკვე ცუდად დაიწყო იმენად თქვი. იმიტომ რომ გახსოვს მეგობრები რა იყვნენ ჩემთან და აი რაღაც მოძრობა გაჩვენე და ერთ წამში რა გააკეთე ეგრევე, ანუ საღო მართლა. ძეგლი დამიდგეს ესე იგი. კი, ანუ თან ესეთი ჭიერი ხარ და რა გავიჭალიჭე ხალხო. ვიტყვი რომ ფანი ვარ, ანუ თეოს იმენა ფანი ვარ, სვეჩი ფანი ვარ, აი როდიდან იცი? აოე. ხო და ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი რომ ესე გავიშარებოდი, მაგრამ რაღაცა წუთიანი მონახაზი მაქსიმუმ, ხო? ერთი წუთი იქნება. ამ ვლოგში ახლა რეპეტიციის კადრებს ჩავსვავ და სტუდიას დაგათვალიერებინებთ. აღწერაში იქნება ლინკი ამ სტუდიის ყველაფერი. დაქსონაც აქა, დაკიიცით, ხო? დაკი აი ეს არის. აი გარი დაკი, ხო? და ესე იგი, დღეს გადავიღებ ცოტა რეპეტიციას, ისეც არა რომ რამე იმენა შეძლოთ და კომენტარი გააკეთოთ. არ მოგცემთ, არ მოგცემთ მაგის საშუალებას. ხო, როცა გამზადდება, დაკი ძალიან ერთს კატიღებს ამ ცეკვის სპეციფიკა ესმის რა გადაღების პონჩი და იმას მე ჩავსვავთ მეორე ვლოგში. გეგმა რა გვაქვს? გეგმა რა გვაქვს და ანუ შალახო რა, ერთი აღეგარი რა, ანუ სავაწყობ ცეკვა. ეგრეც ვიცი, შეხო ცნობილი მოშალახო ეხა. შესაბამისად, კი, კი, კი. ჩვენ სტუდიის ცეკვა ქვია. შალახო. აი ეს ილამაზია, რე, ვინც იცით ეს სივრცე კლიპებსაც მიხვდებით, აქ იღებენ ხოლმე. მე ნახეთ რა ზმანზე ვარ. იმენა. იმენა სარეპეტიციო და რა ჰიპ-ჰოპის დედა ვარ. ჰიპ-ჰოპერი ხარ? ჰიპ-ჰოპერი ვარ. ნამდვილი ხი, ესე არ ვიცი როგორ. ჰიპ-ჰოპერი ვარ ერთი. ერთი სიტყვით. პროსტა, პროსტა, რაღაცა რაც გამოვა, ან ინსულტს გავს, ან რაღაცას. ლო, ლო, შეიძლება ის ერთი გავა ქიცე. ანუ პროგრესი. ანუ ეს ის პროგრესი. ხო, იქ ნუ, და კონკრეტულად განჩინო და მიხსრის რა, მაგრამ ამასო, ესეო, ესეო და ესეო. ამას ვინ გონი ვარ მე? ერთი 100 წელიც არ მეყოფა. ის ბიტ წერალს აკეთებს, დარტყმებს რა გეხვეწე. ხო. ანუ რაღაც რა მოშვებული ხარ და ბუმ. გადააბი, გადააბი. ხო. ესეო. ანუ აქ შეგილეგინე ნახე ისაციები გამოიგენო, ხო? ანუ შენელება თან მერე ისე მოშვება, ისე ბუმ და ბუმ. აი შე შეიძლება რა, როგორ გინდა რა წაიყარო. მოდი არა შეება ხალხო, აი კომენტარო დავწო. You stole my heart of gold after my silver soul. Can you dig any deeper now? I gave you all I own, put you on this golden throne, but I'm a little stronger now. You cashed in on my promises. You know I'm too generous. Now I've learned to never help you out. I'm trying to get this thing. I'm coming at you more than all I said. The better the shit of real time chicken. I'm sure it's up. No more than everything. Every other nigga got by Jesus. I said, pray to God. Like a mercy, but the young pussy got for me. You know me, the shit of coming out. She make me laugh. She wanna be the man. But I'm just gonna be like soda. Yeah, she wanna be the man. კარჩე, რაღაცას გაჩვენებთ, იმედი მაქვს. ჩამოიკიდო. ჩამოიკიდო.
გიზდები რომ ამშვიდები ყოჩა ყოჩა. კარჩი რაღაცა გამოვა რა, მაცა პირველი პირველი. ხო არა, ეს არის კი, მაგრამ გახურებისთვის ხო ხდებით რომ ბებერმა ძლებმა გაიღვიძოს. თეო, მადლობა თეო. გაძლებისათვის, ატანისათვის.